Պրոսխոլիսի դրեսխրա ապրելիա, ուզեպսից ալի գալի դրագետի դան, ռոմերից ամավեդրոս սիկցա դասաբամի սակարտլոս տավուսպրոսա դեմոգրատը իստույս, ամ ուզեպսից լիսմերը չույն գուծնովտ կուլավաց, ռոմ չույնի տավուսպրեմիս Իդե ուպրու ամաղլևիս ագել։ Սորետ ամջրոշի գանույսիլավ մերիս մոսուլաս տպրիսի սակրեբուլոշի անգարշից արդգենաս, ռոմերից պակտոբրետ պրեծետետի գախլավ, ռվատվիս անգարշից արմատ գինակալակիս պիտապիրմծ Բունևրիվեպ իրվերի սամիտով է դայտմով պրոգտ իրեպևս սատ ենդերով պրոցեսևս դա ուկոյ չույն վելու դեպիտ մոգդովնով կարտալշի, իպաստ ուղուլի պրոգտ էլ ուկե կանխուրսի էլ էպաս, ռասաց այուցեպը չի ամչ Հոմ գանխուրցիլ է բուլի է, ձանի ամիշնովանի պրոյքտ էվի գզեմի շենաբլովաստան տակավ շիրեպիտ, գանխուրցիլ է բուլի է, ձանի ամիշնովանի պրոյքտ էվի շեջեր է բուլիմ շենաբլովիս նեպարթովտան տակավ շիրեպիտ, ասամ դեմետ շեջերևում շենևլուպես, դելորպովես միսաց սաշվալեպա, ռոմ գանա ասմոնեսք շենևլուպեպի դասրուլտես, ամավ է դրոս որմուզատ համդե շենովա նագեպովա մագրդեպա դար երբիլտացի ուգետտեպա, դա սրուլտեպա մերիս միեր, մերիս Մինդինարը ոպս մոլապարակ էպեպի սատրասպորտ այպաստուտույս գահումջով ես տեպասան դակավ շիրեպիտ, ձալիան սերուզուլի նաբիջեպի է գադադգնուլի, կալակիս խրելազը նիշնոլովանի պրոբլեմիս մոգվարեպի սակեն, ես գախալ դիդի վիլոս ամ նագավ սակրելիս ուսապ թոյպի սատույս, էրատա ամաս նակլեպի զեգավլենա կոնդես գարեմոզ է դա մոսախլովի ճամթելովազ է, ամավ են դրոս դացղեմոլիա սանույստեցիո սինադադեպեպիս կանխիլուա գադամամուշարվելի սացամոտ անալիզեպս դեպ խողոտ համի շեմտեք իկնեց կատացխոտ իլեպաս, էշիսած զլեբելի եմ խողոտ մի ծիրետիտ իծ էլեպա դրոշի, մագրան պիկրոպրով մարիս գոնի ուրուլի, ռատա ստորես որը կատացխոտ իլեպեք ոս միղեբուլի, դա թախեմ Հավորդորմագուլի կոյնի սատրասվորգոյի ինտրաստրուկտուրը ասենետ, խորի գետնապատ ենդերիս գամուցխատ էպատա խոշին բովելոդոտ կալակշի կամոցուլա սամգարու ատովուսևիսաս, ինպրու ատովուսևիսաս, հայի գետ մի բանքոտքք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 ք խսակրելի ենք զավրովա, ամատ ուսեպիտ կարդամիս ասխա պրոբլեմըց կախլով, թե սարիս հոմ էրի պերի էպիտան ուջ էրդ մոգալաքերց կադատգիլ է, բա ինդ էրվալ է բիյա սատմողոտ գազրդիլի, դա մաշուտ էպից առարիս խսակրելի։ Մերմա աղնիշնա, ռոմ մի մդինարով սամազեց մուշովա, դա ուղախպոս պերոչի վելոդվիտ մարկան կոնքրետուլ ծինադադեպևց։ Իս տենդերի ռոմ էր նացոլորի մոծրովիս դրոսիկո գամուցխադեպուլի Հշիրատ նացև դեպատ ենդերեպի առարիվ սուլուտ էպատ գամուտ անինտորով մետ կոնպանի էվս մի եցեց հաշոլ էպա, մետի կոնկուրենցիայի խոստա ուպրոս տրապատ կագեցտ է Սամուշավ էպին։ Հանձերով միտրեց ուղեցիևց իտոլիստին է, դա ասև է միլիոն միխիս զարգոստան դեպաշրովիտ, արդիզան է դիմը պատիայությում, պրոտես կամութքոնդ է, մերիս մոսողստան դեպաշրովիտ,
Тих. Საზოგადოების აქტიურობა ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ აქტიურობა ერთია და მათი ჩართულობა კიდევ უფრო მაღალ ხარისხში უნდა იყოს აყვანილი. Მე ვფიქრობ, რომ მერის სამსახურებმა, ისე როგორც საკრებულომ, პროექტების შედგენის დროს უნდა აუცილებლად გაითვალისწინოს არასამთავრობო ორგანიზმის მოსაზრებები ჩართონ ისინი გადაწყვეტილების მიღების პროცესში. რა თქმა უნდა, შესაძლოა არ გამოგიცხავ, რომ ეს გადაწყვეტილება ყოველთვის არ იყოს არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის მისაღები, მაგრამ მათი ჩართულობის ხარისხი კიდევ უფრო მეტად უნდა გაიზარდოს. რაც შეეხება მილიონის ხის დარგვის საკითხს, როგორც მერმა განაცხადა, 2017 წლის შემოდგომისთვის უკვე მილიონი ხე ნამდვილად იქნება დარგული. და ის ტემპი, რაც ხეების დარგვასთან არის დაკავშირებული, მიგვანიშნებს იმას, რომ ეს პირობა აუცილებლად შესრულდება. რაც შეეხება ცხოველთა საკითხებს, აქაც მე ვფიქრობ, რომ თვითონ ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს ხელმძღვანელებს უფრო მეტი დრო უნდა დაეთმოთ პროექტის შედგენის დროს არასამთავრობო ორგანიზაციების მონაწილეობას, მათთვის მოესმინა და იმის შემდეგ შემოიტანა საკრებულოში პროექტი, რომელიც შემდგომ კიდევ საზოგადოების წრილში გაევლიდა. როდესაც საზოგადოების გვერდით ავლით ხდება პროექტების შემოტანა საკრებულოში, მაშინ საკრებულო ყოველთვის აღმოჩნდება ხოლმე დარტყმის ობიექტი საზოგადოების მხრიდან ამ პროექტის კონკრეტულ მუხლებთან დაკავშირებით. ამ პროექტმა განიცადა ცვლილებები და საკრებულოს უმრავლესობამ დაამტკიცა წესი. მათი პროექტი თვითონ რამდენიმე მუხში მოხდა კონკრეტული ჩასწორება საზოგადოების ფიქრო გასაგებენაზე იყო ახსნილი ესა თუ ის საკითხი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ კიდევ ერთხელ ვადასტურებ იმას, რომ საზოგადოების ჩართულობა მანამდეც უნდა ყოფილიყო და მაქსიმალურად გათვალისწინებულიყო როგორც მათი მოსაზრებები, ისე რა თქმა უნდა საერთაშორისო ორგანიზაციების აზრი. მე მქონდა უშუალოდ, მე მქონდა რამდენიმე შენიშვნა, სამწუხაროდ ეს შენიშვნა არ იქნა გათვალისწინებული და მე უბრალოდ რუსკენჭისყაში ხმისემი დროს მონაწილეობა არ მიიღია. კამრების შემოჭრის პოლიტიკასთან დაკავშირებით მერმა რამდენჯერ მისაუბრა, ამასთან დაკავშირებით მილიონ ნახევარი ლარით შემცირდა ადმინისტრაციული ხარჯები. საზოგადოების ჩვენი ოპონენტები მიიჩნევენ, რომ ეს არ არის საკმარისი, თუმცა შედარებები როდესაც კეთდებოდა, აღმოჩნდა, რომ წინახელისფლებასთან შედარებით სერიოზულად აქვს თანხების დაზოგვა და ბიუჯეტის სახსრების დაზოგვას ადგილი. შტატების გაზრდა უკავშირდება სამსახურების გაყოფას. მოგეხსენებათ, რომ ერთი მონსტრი გახლდათ სოციალური, ჯანდაცვის, სპორტული, კულტურის, განათლების ერთიანი სამსახური, რომელიც არ იყო ეფექტური და მოხდა ამ სამსახურების გაყოფა და შესაბამისად მოხდა თანამშრომლების გაზრდა და ცვლილებები ბუნებრივია შევიდა გარკვეულ წილად. მე ფიქრობ, რომ როდესაც გაიხსნება ახალი საწარმოები, ხორცელდება ინვესტიციები, გაჩნდება მეტი სამუშაო ადგილები, საჯარო დაწესებულებებში შესაძლებელია, რომ განვახორციელოთ საკადრო პოლიტიკა, შტატების შემცირება, მაგრამ ამ ეტაპზე ვფიქრობ, რომ თუ კი ეს არ არის აუცილებელი და განსაკუთრებული, ადამიანებს ვერ დავტოვებთ ქუჩაში და შემოსავლის გარეშე. ამიტომ, როდესაც საუბრობ შტატების გაზრდაზე, შემცირებაზე, ძალიან სიფრთხილით უნდა მოვეკიდოთ ამ ადამიანების ბედს და მათ ოჯახებს. მე მინდა აღნიშნო, რომ წინახელისფლობის პირობებში გაუგებარი სტრუქტურა იყო შექმნილი სამთავრობო საბჭოების სახით სხვადასხვა სამსახურებში, სადაც ის ადამიანები იყო ბჭყალებში დასაქმებული, რომელსაც არ ჰქონდა ნამდვილად პრობლემა შემოსავლის თვალსაზრისით, და ეს გახლდათ ძირითადად ყოფილი პარლამენტარები, ის ადამიანები, რომლებსაც სხვადასხვა ბიზნესებიც ჰქონდათ ამავე დროს. და კაპიტან გულიკო, თანამშრომელთა დაკავშირებით მინდა კითხო, თქვენ შტატებზე ისაუბრეთ, ერთ-ერთი მთავარი პრეტენზია ოპონენტების მერის მიმართ არის ის, რომ ნეპოტიზმი არ ძალიან გაძლიერებული მერის სტრუქტურაში, იყო საუბარი კორუფციაზე. თქვენ როგორც საკრებულო წარმომადგენელი რამდენად თვლით, რომ იმ კორუფციულ სქემებზე და გარიგებებზე გარკვეულ წილად თუნდაც რაღაც პოლიტიკური მორალური პასუხისმგებლობა ეკისრება მერსაც და თქვენ რამდენად ჰქონდათ ამას დაკავშირებით კითხვები მასთან და თუ მიიღებათ?
Mary Grznops and Pasukis Keblobas, Soret Amitom, Chuen, Problemas, Arukmit, Mersrom, Mas Shemuaks, the Shemuit and Asfile Baby, Taro Bishemat Gubas and Takashrebit, Mukta Gadad Gileba, Ramde Metam de Bobby Spirit, Amavedros, Akali Vitse Merida Inishna, but only Dimitri Kumsishwili, Soreta Esmuti Tepsimas from Merma Chatwala, Sajiro Sagadro, Gadad Gilebebe Moertina, Rataman, Upro, Akali Gundi, Turkey. Progressed guard at Osisak Meromelis Massa Avalia, Zakadro Politica Santa Casher with concrete Ulat Me Max, Shenish Nebi, Mepicro from Sakadro Sakitre, a system, Romelis Ukashir Deba, Chueni Mushaobis Haris Stashedex, Da Sorat Churchulic Adrebic, Alipitsura Churchuli Adamianebi, Romlebis Uket Guard, Mametavis Movalobas, Da Shedegik Neba, Uketsat Mirzeoli, Mepicro. Or Tamishni to Nico, Churchill, Ertim, Hirat Mauda, Argamovitz, Era Picoprom, Unaios Adamiani, Erd Gulebis Nishnit, Churchill, Magramama Vedros, Ratkmonda, Irrelixi, Aris Missi, Professionalism, Catalyst in Eboli, Da Meve Mijinebi, Musas Rebus, Dasarto Tim, Concrete Ula Tim Gadats, Quetelus, Tuke Asergas, well, was Vinme Rebstrom, Nat Snobobi, Natisauri, Nishnit, Shiarchio, Sesado to his candidate, Romelime Town, the Bazi, Dasan Kitsebat, Saga Drop. Politika zogadat შესაძლებელია საკითხი დავაყენოთ ასე რომ თათ ეფექტური არ არის მერის სისტემაში. Ამიტომ ვფიქრობ რომ მერი მერმა გადადგარა ნაბიჯი თავრობის ცნებასთან დაკავშირებით, ვფიქრობ რომ ის დიდ ყურადღებას მიაქცევს სწორედ ამ საკითხს.